ეს გახდი დედო, რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა. დანიელ, ვუმღეროთ. იმიტომ რომ დღეს აელიტა დედოფალს დაბადების დღეა, როგორი ლამაზი ხარ, დე. გილოცავ. სპასიბო. 80 წელი. მოდი საჯე. კოზე კოზატული, ლამაზია ატული, მიყვარხარო დედოფალო აელიტა, 80 წლის. უ! სპასიბო. კარგი ბიჭო, 80 წლის არის. სპასიბო. მადლობა შენ. დანიელ, რა მინდამ, რა გაჩუქა, დე? მე ეს ვარ და ბებო. მე ეს რა ზოძრება? მე ვიტირე. დღეს ასწავლი მადლერები. ძეძა ესე. ვაიმე მადლობა რა მინდა, არ გამოგაჩინო. ვაიმე მადლობა, დედა მოდი რა გაჩუქა რო გიცოდე. მიყვარხარ. აბა გროვდა სპასიბო. გაიხარე, ეს არის სიკეთე. ეს არის სიყვარული. მადლობა რამინა. ბიტოს ულამაზესი ტორტი. ციცის უდიდესი მადლობა ამ გაფორმებისთვის. საოცრება. ულამაზესია. კიდე საჩუქრები თეას. შეიძლება გამოგაჩინო? არა, კარგი. უარს მეუბნებიან. დედიკოს როგორ უყვარს ესეთი რაღაცები და ნახეთ. საოცრება. მეც რომ მივიღე საჩუქარი. იციან რა, იციან. მადლობა, თეა. ყოჩაღ გილოცავ, აი შენ. აი დედოფალი რო ხარ. რასაც ადამიანი გულით აკეთებს საჩუქარს, მთელი სამყარო მასში ჟღერდება და გვიგზავნის შეტყობინებას. დედა, ყველაფერი, რაც ვარ, შენი დამსახურებაა. შენი წყალობით მოხდა. რო არა დედა და დემეცია, ეს წიგნი არ დაიწერებოდა, ეს ნახატები არ შეიქმნებოდა. მადლობა დედა. მადლობა დემეცია. თეა, მადლობა ამ საჩუქრისთვის. რამინა. ციცის. მადლობა. ბედნიერი ვარ და მადლიერი..